მესამეებით ივანე, მესამეებით გემი. ეუბნება საღამოს ფილმის. საღამოსთვის ჩვენ საუბარი მარიამა როგორც ახსენა, მნიშვნელოვანია ვისაუბროთ თქვენი მობილური ლაბორატორიის შესახებ, როგორც ვთქვით სხვადასხვა რეგიონში ქუჩაში ცხოველების აყვანას, კასტრაციას და სტერილიზაციას და ისე ბუნებრივ გარემოში დაბრუნებას უზრუნველყოფს. აი ამ ლაბორატორიის ფუნქციების შესახებ რომ მოგვიყვეთ, როდის გაჩნდა იდეა მისის შექმნის და რა საქმიანობას ახორციელებთ უფრო დეტალურად, რომ გითხრათ. მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ ეს არის ლაბორატორია, ეს არის უბრალოდ ვეტ კლინიკა მობილური, რომელიც გადაადგილდება, ასე ვთქვათ, რეგიონებში. ჯერჯერობით გვაქვს ეს მიმართულებები აღებული, რომ რეგიონებზე გვინდა რომ გავიდეთ, იმიტომ რომ ასე თუ ისე თბილისი და ცოტა ისეთი დიდი ქალაქები მაინც შედარებით, ну, მე ვიტყოდი რომ შედარებით ამ კუთხით რაღაცას აკეთებენ ქალაქისთვის. ხდება ის სტერილიზაციები, კასტრაციები ამ მიმართულებით და ძალიან ისეთი გაუსაძლესი მდგომარეობა მე ვიტყოდი არის რეგიონებში და ამიტომაც ჩვენ შევქმნით ისეთი მობილური კლინიკა, რომელსაც შეიძლება გადაადგილება და ამ ოპერაციების და ამ პროგრამის განხორციელება ისეთ მიუწვდომელ ადგილებში, სადაც ყველაზე მეტად ჭირს ეს სერვისი. ბატონო ბარა, განსაკუთრებით რა რეალობა და რა მდგომარეობა იკვეთება, როდესაც საუბრობთ მიუსაფარი ცხოველების შესახებ და დაემთხვა ეს ბოლო თვეები პანდემიას, რა რეალობის წინაშე აღმოჩნდნენ ცხოველები, რომლებიც ქუჩაში ცხოვრობდნენ? მოდით ესე ვთქვათ, რა დავიწყოთ, რომ საერთოდ მე ძალიან მოხარული ვიქნები, თუ საერთოდ ჩვენ ქუჩებში მიუსაფარი ცხოველები არ იქნებიან და არ ცხოვრობენ. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან გაუსაზრის მდგომარეობაში არიან ისინი. მოდით ესე ვთქვათ, დავიწყოთ თავიდან. ჩვენ მოვიშინაურეთ შინაური ცხოველები, გავიხადეთ ისინი პარტნიორებად, მეგობრებად, ასე ვთქვათ. შემდეგ მე ვატოვეთ რა, ეხლა მე ყველაზე არ ვამბობ, რა თქმა უნდა, უმეტესობა ისეთ პატრონებზე ვამბობ, რომლებმაც გამოყარეს ეს ძაღლები და გახდნენ აქედან მიუსაფარები და ჩვენ ამ მომენტში რაღაც პასუხისგებლობას უმეტეს წილად ადამიანები რაღაც ვერ უძლებთ და ამიტომ მოგვიმაუდა ეს მიუსაფარი ცხოველები, ქუჩი ცხოველები, ასე ვთქვათ რა. არის ძალიან გამოსაზრის პირობებში, იმიტომ რომ ის სეგმენტი, რომელიც უვლის, რომელიც რაღაცა სულიერად ახლოს არის თავის იკეთეს და რომელიც უნდა გააკეთოს ამ ცხოველებისთვის, პირველ რიგში ძალიან ცოტა, ასე რა, უმეტეს წილად მაინც ცხოვრობთ მოძულე ან საერთოდ ფლეგმატური ადამიანები არსებობენ ჩვენ ცირკულში და ძალიან გაუსაზრის პირობებში თვითონ ეს ხალხიც არის, მარტო ცხოველები არა, იმიტომ რომ ვისაც გული შეტკილა, ხო, ძალიან ბევრ პრობლემას აწყდება. იქიდან გამომდინარე, რომ თუნდაც ეს პროგრამა ავიღოთ, სტერილიზაცია, კასტრაცია, რას მოიცავს ეს პროგრამა? ანუ არის ჰუმანური მეთოდი პოპულაციის მართვის, რომელიც ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში არის დანერგილი და ეს პოპულაცია იმართება, ესე იგი, ჰუმანურ მეთოდით, სტერილიზაცია, კასტრაციით. ეს არის ანუ ოპერაცია უკეთდება ამ შემთხვევაში ძაღლს, რომელიც აღარ გამრავლდება. ამ მომენტში უკეთდება ანუ აცრები, ამ მომენტში უკეთდება კომპლექსური აცრა, ანუ უკეთდება კიდე ცოფის აცრა და ჰელმეტიზაცია. აქედან გამომდინარე, ის ძაღლი უკვე ითაგება, ძაღლი და ის უკვე აღარ დაგმოდება. ბატონო, ბატონო, დიახ, აი აქ გითხოთ, ჩვენ ბუნებრივ როდესაც გადაცემას ესე ვთქვათ ვაორგანიზებდით, შემოვიდა ძალიან ბევრი კითხვა, ერთ-ერთი კითხვა იყო იმასთან დაკავშირებით, აი კასტრაციასთან და სტერილიზაციასთან დაკავშირებით, ლეკვებთან მიმართებაში ხოლმე აი რა პროცედურები უნდა დავიცვათ, რომელი თვიდან შეიძლება უკვე, აი რა საკიდან შეიძლება ამ მსგავსი პროცედურების განხორციელება, აი ამ შესახებაც რა გითხრათ? ახლა გეტყვით რა, პირველ რიგში სტერილიზაციის ოპერაციამდე აცრების გამო, რადგან აცრები უკეთდებათ, უნდა ჩატარდეს ძაღლის დეჰელმეტიზაცია, ანუ ჭიაზე დამუშავება, ეს აუცილებელია. Ну, ლეკვების შემთხვევაში პირველ, ასე ვთქვათ, ამძუებამდე შესაძლებელია დაკარგიც არის ლეკვების სტერილიზაცია, იმიტომ რომ არანაირი ჰორმონული დარღვევა ლეკვების გასტერილების დროს შემდგომში არ არსებობს.
ამიტომ სადღაც დაახლოებით 3 თვიდან უკვე შესაძლებელი სიტუაციიდან გამომდინარე ეცით ზოგჯერ ისეთი გამოუვალი მდგომარეობა იდეალური მე ვიტყოდი არის 5 6 7 თვე მაგრამ როცა სიტუაცია არის ისეთი რომ გამოუვალი მდგომარეობა ძალიან ბევრი ლეკვები ქუჩაში არიან პირდაპირ ტრასებზე არიან როგორც პირდაპირ განწირულებიან ერთ დღეში ორ დღეში რომ ისინი ან მანქანა გადაივლის ან რაღაც ძალადობის მსხვერპლი გახდება აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ისმა გასტერილდეს თუ გადაურჩა ისევ რაღაცა ესეთ რაღაცებს და გააგრძელა სიცოცხლე რა. ამიტომ 3 თვიდან უკვე შესაძლებელია რომ ჩაუტარდეთ მათ ეს პროცედურები. ბატონო ბატონო, აი თქვენ აუცილებლად გკითხოთ, თქვენ რეგიონებში რითი ხელმძღვანელობთ, რომელ რეგიონში წახვიდეთ და საინტერესოა დაინტერესებულმა ადამიანებმა როგორ უნდა მოგმართონ? და თქვენი სერვისთან დაკავშირებული ეს თქვენ ამეთავზე რადგანაც არ გვაქვს გამოძახების სერვისი, იმიტომ რომ ჯერ არ ვართ ინდონეზე, კომპანია არ არის ინდონეზე მობილიზებული, რომ გამოძახების სერვისი ქონდეს და თავიდან ბოლომდე ვართ მხოლოდ სტერილიზაცია კასტრაციის მიმართულებით მობილიზებული ვისიც რეგიონებში. აქედან გამომდინარე ჩვენ შეგნებულად უბრალოდ ტელეფონის ნომერი არ გვაქვს, მხოლოდ Facebook გვერდი mobile vet clinic doggy dog ან ქართულად იგივე თარგმანში ქართული შრიფტით mobile clinic-ა doggy dog-ი შეგიძლიათ რომ დაგვიკავშირდეთ. მთავარი რა არის ახლა ჩვენ მქონდა ეს ახალი კომპანია ეს ახლა დავარსეთ ჩვენ პირველი საპილოტო გასვლა მქონდა ქალაქ პარელში იქ ერთი დღის განმავლობაში ჩვენმა ვეტერინარებმა გასტევინეს 38 ძაღლი და 17 რიცხვში ახლა გუშინ წინ ქონდა გასვლა ქალაქ ცხეთაში სადაც გასტევილდა 29 ძუ ანუ დასრული და ანუ ორი ლეკვი იქიდან. ასე რომ როგორი რაღაცა ჩვენ თავიდანვე ჩვენ ახლა თანამშრომლობთ ბრიტანულ ორგანიზაციასთან Mayhew-სთან რომელიც დიდი ხანია უკვე დაახლოებით 4-5 წელია რომელიც აკონტროლებს თავის ანუ ყველანაირად მომართულია ეს ორგანიზაცია სტერილიზაცია კასტრაციებზე და ძალიან დიდი ხანია ჩვენ გვეხმარება ჩვენ ქვეყანას აქვს პროგრამა სტერილიზაცია კასტრაციის ძირითადად თბილისში სტერილდებოდნენ ამ პროგრამით მიუსაფარი ძაღლები მაგრამ ახლა უკვე გადაწყვიტა ამ კომპანიამ რომ ცოტა უცხოეთ ორგანიზაციამ რომ გააფართოვოს თავისი არეალი და რეგიონებში სადაც ყველაზე მძიმე სიტუაციებია აი ჩვენი დახმარებით ჩვენ ბატონო ბატონო რეგიონებს ცახსენეთ ორგანიზაცია რომელიც გეხმარება თქვენი საქმიანობის შესრულებაში ძალიან მნიშვნელოვანია შეჯამების სახით ვკითხოთ რა რეკომენდაციები გექნებათ იმ პირებისთვის ვინც აპირებს ცხოველის მოშინაურებას და ასევე აღნიშნეთ ის გამოწვევები რის წინაშეც არიან მიუსაფარი ცხოველები თქვენი აზრით და თქვენი გამოცდილებით რა განაპირობებს ხშირად საზოგადოების მხრიდან გულგრილობა ცხოველების მიმართ და რამდენად გვაქვს ცხოველების მოვლის კულტურა განვითარებული ასე ვთქვა. პირდაპირ ვიტყვი რომ უმეტეს შემთხვევაში კულტურა არ არსებობს ამისი ჩვენ ქვეყანაში სამწუხაროდ ეს რადგანაც დღესდღეობით ისეთი ტენდენცია ეს მიუცაფარი ძაღლების ყველა ერთ დროს სახლის ძაღლები იყვნენ და ოჯახში იზრდებოდნენ ასე ვთქვა სანამ პატარები იყვნენ და საყვარლები და ძალიან ცუდი ტენდენციაა იმიტომ რომ ზოგ მშობელს უნდა პატარა გაახაროს თავის სახლში მოყავს ანუ მე პირდაპირ მინდა ყველას ურჩიო რომ ჯერ კარგად დაფიქრდეს სანამ ცხოველს აიყვანს რისთვის ჭირდება რისთვის ჭირდება რა ანუ თუ აქვს იმის უნარი, რომ აიღოს პასუხისგებლობა ამ ცხოველზე. ეს რომ სულიერი არსებაა, ეს რომ ნივთი არ არის, აქსესუარი არ არის, რომ შეიძინო და მოგბეზდეს და შემდეგ ქუჩაში გააგდო. ეს შედეგი არის დღესდღეობით რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში და ძალიან ცუდი სიტუაცია ამ მხრივ. ამის შედეგია, ეს არის პასუხისგებლო მეპატრონეებისგან გამომდინარე, ხო? ანუ აიყვანეს ლეკვი, შემდეგ რაღაც გაიზარდა ლეკვი, აღარ გახდა ისეთი საყვარელი ზრუნვა უფრო მეტი ჭირდება და ის ძაღლი ყოველ შემთხვევაში უკვე სახლში აღარ არის და არის ქუჩაში და ქუჩის ცხოვრებისთვის არის განწირული, რომელიც ძალიან საშინელია სულიერი არსებისთვის, როცა ჯერ პირველ რიგში მიგატოვებდნენ და შემდეგ უკვე არსებობის ესე შენარჩუნებისთვის და ამიტომ პირველი რაც შემიძლია მე ვთქვა, კარგად უნდა დაფიქრდეს, ვინც ცდილობს რომ სახლში მეგობარი შეიძინოს, ვინც ცდილობს რომ სახლში თუნდაც ოჯახში პატარა
ჯერთი პატარა რო ვიზდება ოჯახში ცხოვრთან, სულიერ არსებასთან და ძაღთან, ის სულ სხვა ატმოსფეროთ იზდება, ხო გესმით? ანუ ძალიან ბევრს ზრუნვას სწავლობს პირველ რიგში, სწავლობს ზრუნვას, სწავლობს სიტყვას, სიყვარულს. რა თქმა უნდა, ეს გადაწყვეტილება თუ მიიღო ოჯახმა, ძალიან კარგად უნდა აწონოს თავის შესაძლებლობები, რამდენად შეძლებს მომავალში ამის შესრულებას. მე პასუხის გე ის გარეშე ეს არის. დიახ, ბატონო, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, თქვენი რჩევებისთვის და ბუნებრივ პასუხისგებლობაზე გადის ეს საკითხი. პატა კორდაძე, მობილური კლინიკა დოკის დამფუძნებელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ წარმატებებს გისურვებთ თქვენს საქმიანობაში.